მე ვარ ჯონი ჯანაშია, ექიმი, ბავშთა ინფექციური კლინიკური სამეტყველოს დირექტორი. ჩემი ერთ-ერთი ჰობია მაკეტების კეთება, რომელიც დაახლოებით 1 წლის წინ დავიწყე. უკვე 7 ექსპონატი მაქვს. პირველი იყო მეგრულიოდა, რომელიც ყელის გასასინჯი ჩხირებით, ანუ შპადელებით გავაკეთე და ამან მოცა შემდეგ სტიმული. ძირითადად მაინც საქართველოს და თბილისის თემას დავტრიალებ. ვცდილობ, რომ აი სული გამოვხატო, რაც აი ამ სახლებში ტრიალებს, ისევე როგორც ჩემს სახალწლო შენობაში, პლეხანოვი 1972 წლის ახალი წელი. ეს იყო ჩემი ბავშვობა და იმ წელს მოვიდა ყველაზე დიდი თოვლით ან ახალ წელს, თანაც ის პერიოდია, როდესაც პირველად მამამ გვიყიდა ფერადი ტელევიზორი და ეს იყო საოცარი მოვლენა. გეგმაში მაქვს იმ სიყვარულის სასახლის გაკეთება ხელოვნების მუზეუმის, რომელიც ჩვენ ქუჩაზეა, ნახოთ. თუ გავქაჩავ, გავქაჩავ. თუ ვერ გავქაჩავ და დე ამ ყველაზე ლამაზმა სახლმა წამაქციოს.